ახალმა პრემიერმა რეგიონებში მოსახლეობის მონახულება უკვე დაიწყო. ვანო მერაბიშვილი თერჯოლაში სოფელ აჯამეთში ჩავიდა და ადგილობრივებს მუშაობის დროს ეწვია. გლეხებს უხვი მოსავლის გასაღება უჭირთ, ამიტომ შემოდგომაზე მოგების ნაცვლად იმ ვალების დაფარვასაც ვერ ახერხებენ, რომელიც მიწის დასამუშავებლად და ყანების მოსავლად დაიღეს. მერაბიშვილი აჯამეთელებს პრობლემების გადაჭრას დაპირდა. აჯამეთს რომ მოსავალი აქვს, არ სარწყავი ქონდა არაფერი. სარწყავი რომ მოხდება იმას აგვისტოში და იმას დაანადეს. პამიდორია, კიტრია, ნესვია, საზამთრო, საზამთრო იძებოდა. ერთი კრასნოდარში და იმას ვიყავი მე ვოლგოგრადში, იქ იძებოდა ყველაზე დიდი მორმოზარმაგილია და მე ვარ ახლა 20-30 კილო იყო საზამთრო იძებოდა. სასწაული მიზებია, სასწაული რაღაცა, ხალხიც ღედაღამე გაასწორებს. სასწაული ზარმაც ჩამოვარდა. მარის ამოვიღებდა პამიდორი თქვენზე იყო. ისე მარი ნესვა თუ ხდება ცოტა. დაკიდო რამე უკვდა, ნესვი და. აღარ და გუნო გამოგემია. რა გამომელია, და ვიღო აღარ. რა გამომელია.